ინტერნეტ ტელევიზია გოგა GGG-ის პარტნიორია სამეფო სილამაზის სახლი, რომელიც მდებარეობს ყიფშიძის 20 ნომერში. ჟურნალისტი ბახო სანაია დაიბადა 1985 წლის 11 მაისს. დაამთავრა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტი. დასახელდა წლის ჟურნალისტად და მიღებული აქვს ოქროს პერგამენტი. ასევე არის ოქროს ფრთის ნომინაციის გამარჯვებული. ჰყავს ორი ქალიშვილი. ინტერნეტ ტელევიზია გოგა GGG თანამშრომლობისთვის მადლობას უხდის რესტორან აივანს. ბავშვობაში მეგონა, რომ ყველა ოცნება სრულდება და ახლაც ასე მგონია. არა მგონია რომ ვწდებოდე. შეიძლება რაღაც დოზით ყოველთვის ყველა ასაკში ბავშვობის ელემენტები ჩვენში რჩება, ამიტომ ეს შეგრძნებები ბავშვობის არ გამქრობია არცად. ჟურნალისტიკა ჩემთვის არის არამარტო სამსახური, არამედ ცხოვრების წესი და არის ჩემი 24 საათიდან ხანდახან მთელი 24 საათი. ასე რომ უფრო მეტია ვიდრე სამსახური. მომწონდა ბევრი ჟურნალისტი ჩემი საქმიანობის დასაწყისში, იყვნენ საბედნიეროდ ასეთები საქართველოში და ახლაც არიან, მაგრამ ვფიქრობ, რომ შორს წასვლა არ მჭირდებოდა, სახლში მყავდა ასეთი ჟურნალისტი, რომელიც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იყო საქართველოში. ასე რომ თუ ვინმესგან რამე უნდა მესწავლა, ასეთი ადამიანი ოჯახში მყავდა და ვფიქრობ, რომ სადამდეც ამის შესაძლებლობა იყო, მე რაღაცები მისგან ვისწავლე, არა მარტო როგორც ჟურნალისტისგან. ძალიან მასშტაბური აზროვნება ჰქონდა გიორგის, იყო ძალიან განათლებული. ის 26 წლის წავიდა ამ ცხოვრებიდან, მაგრამ ეს გაცილებით დიდი იყო თავისი ცოდნით, თავისი აზროვნებით, თავისი მასშტაბით, თავისი საქმიანობით და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ დააკლდა ქართულ ჟურნალისტიკას. არ შეცვლილა ის დამოკიდებულება, რაც ჰქონდა პირველი წუთიდან. ეს რა თქმა უნდა იყო შეკვეთილი პოლიტიკური მკვლელობა, ამდენი წელი გავიდა, მაგრამ ისევ იმავე აზრზე ვარ, არა მხოლოდ იმავე აზრზე ვარ რაღაც ჩემი შეგრძნებებით, არამედ ინფორმაციაზე დაყრდნობით და მათ შორის ზუსტ ინფორმაციაზე დაყრდნობით. ამიტომ მე ყოველთვის ვამბობ და ახლაც გავიმეორებ, ეს საქმე აუცილებლად გაიხსნება. დროს შეიძლება მნიშვნელობა აქვს ამ ცხოვრებაში, მაგრამ ეს ისეთი საკითხია, რომ რამდენი დროც არ უნდა გავიდეს, ჩვენთვის ეს საკითხი არ განელდება. და საზოგადოებას დღემდე ახსოვს და ტყივა ეს საკითხი და ჩვენ ვალდებული ვართ უპირველეს ყოვლისა ოჯახი, რომ გავაკეთოთ ის, რასაც ამდენი წლის განმავლობაში სახელმწიფომ ვერ გასცა პასუხი, ჩვენ გავცემთ ამას პასუხს და ეს საქმე გაიხსნება და ყველა გაიგებს სიმართლეს. პრეზიდენტი რომ ვიყო, რას შევცვლიდი? დღევანდელი კონსტიტუციით არ ვიცი ამის რამდენად დიდი შესაძლებლობებია, მაგრამ ალბათ მეკითხებით იმას, რომ მართველი რომ ვიყო, ყველა ბერკეტი რომ მქონდეს სახელმწიფოს მართვის, ბევრ რაღაცას შევცვლიდი, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ყველაზე დიდ ყურადღებას მივაქცევდი განათლებას, იმიტომ რომ ყველაფერი დანარჩენი დგას ამაზე. ბიბლია ჩემთვის არის მთავარი წიგნი. ბიბლია ჩემთვის არის წიგნი, რომელიც მე ძალიან ხშირად მიდევს ჩანთაში და თუ კი ვინმე მეტყვის, რას წაიღებ სადმე, სადაც ერთი ნივთის, ერთი საგნის წაღება შეგიძლია, ეს არის წიგნი და ეს წიგნი არის ბიბლია, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მასში ძალიან ბევრ ამაზე შეიძლება ვიპოვოთ პასუხი. იქ არის უდიდესი გამოცდილება, საგანძურია კაცობრიობის, რაც წარსულში გადაგვხვდენია თავს, რაც გამოცდილება კაცობრიობას მიუღია და რაზეც დაფუძნებულია ბევრი რამ ლიტერატურაში, ისტორიაში და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე დიდი წიგნი, რომელსაც მე ვიცნობ. სოციალურ ქსელს აქვს უდიდესი დატვირთვა ჩემ ცხოვრებაში. ანუ სულ ხაზზე ვარ,
სულ რაღაცას წერ Facebook-ზე, სულ ფოტოებს ვტვირთავ. ამ ჩემი ცხოვრების ნაწილი ახანდახან მეუბნებიან რომ გაჩერდი, ნუ ხარ ასე აქტიური ამ სოციალურ ქსელზე, არ შეიძლება დაგვასვენე, მაგრამ მე სოციალურ ქსელის გარეშე ცხოვრება უკვე აღარ შემიძლია, ეს არის ჩემი ცხოვრების ნაწილი. ადამიანებს დანარჩენ სამყაროს უზიარებ იმას, რას ვცნობ, რას ვფიქრობ, რა მიხარია ან რა მაწუხებს. ამიტომ ვერ წარმომიდგენია დილი თვალს რომ გავახელ Facebook-ი არ გავხსნა ტელეფონში. გადაცემა რომელიც მიამაყება, რომელიც არ მავიწყდება და მახსოვს. რამდენიმეა ასეთი, შეიძლება ბევრიც, მაგრამ გამოვყოფთი ერთს, რომელიც მოვამზადე ანტიდისკრიმინაციულ კანონზე რამდენიმე წელს წინ მაესტროსთვის. გამოვყოფთი გადაცემას, რომელსაც ძალიან დიდი რეზონანსი მოყვა. ეს იყო ასევე მაესტროზე თამაშები ოცნების კარზე, ასე ერქვა ამ გადაცემას, იყო პოლიტიკური ანალიზი. ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის მომზადებული გადაცემები, მათ შორის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას დაღუპვასთან დაკავშირებით. შემიძლია ეს სია გავაგრძელო, მაგრამ ამ სამს დავჯერდეთ ამჯერად, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველა არხზე, სადაც მიმუშავია, მე მქონდა გადაცემები, რომელიც მიამაყება, რომელიც მე სულ მახსოვს და დიდი იმედი მაქვს, რომ მაყურებელსაც არ დავიწყებია. ჭორი, რომელიც მოვისმინე ჩემს თავზე ბოლოს. ძალიან ხშირად მესმის. ხშირ შემთხვევაში ეს არის სრულიად დაუჯერებელი. არის ხანდახან, როდესაც სიმართლესთან შეიძლება ახლოს იყოს. არ ვიცი, ხან ვიზე ვქორწინდები, ხან პოლიტიკაში მივდივარ, ხან რაღაც, აი ძირითადად ამ ხასიათის, როგორც პირადი ცხოვრების მიმართულებით, ასევე საქმიანი მიმართულებით. ქალი, რომელიც ჩემს ყურადღებას მიიქცევს, გარეგნულ მხარეს აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, უნდა მომეწონოს. მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი, ნამდვილად არ არის გადამწყვეტი. მე ქალში ვაფასებ ინტელექტს, მე მიყვარს ჭკვიანი ქალები. მე ქალში ვაფასებ, როგორ გითხრათ, ბევრ ამას ვაფასებ, მაგრამ ინტელექტი ჩემთვის მნიშვნელოვანია. როგორც ქალში, ისევე მამაკაცში, ზოგადად ადამიანში ვაფასებ ინტელექტს. მე ყველაზე მეტად მიზიდავს თვალები, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. აი, როდესაც ვთქვი წინაპასუხში გარეგნობასთან დაკავშირებით, აქაც მთავარი შტრიხი ჩემთვის არის თვალები. ფიქრობ, რომ ბევრ ამას ამბობს თვალები. ერთ-ერთი რითიც შეიძლება იცნო ადამიანი, ეს არის სწორედ მისი გამოხედვა, მისი თვალები და ასევე, რა თქმა უნდა, ლაპარაკი. მილიონი რომ მოვიგო, ჩემს უფროს არ ვეტყოდი ნახვამდის, არ ვეტყოდი. იმიტომ რომ ჩემი და ჩემი ტელევიზიის ახლანდელი ფლობელის ურთიერთობაში აი ეს ფინანსური საკითხები არ არის დომინანტი. ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა ერთმანეთთან. ალბათ ჩემს უფროს მეტყოდი, რა მოვიფიქროთ უკეთესი ჩვენი ტელევიზიისთვის, რაში დაგვეხმარება ეს მილიონი. არა, 900 000 გადავდებდი და მეორე 900 000-ზე მიმშელებდი მასთან ერთად. მიყვარხარ ბოლოს მუთხარი დაახლოებით 1 საათის წინ, სანამ თქვენ შეგხვდებოდით ჩემს შვილებს. და ამას ძალიან ბევრჯერ ვუმეორებთ ერთმანეთს დღის განმავლობაში. ეს არ არის ფორმალობა, ძალიან ღრმა დატვირთვის სიტყვა და ამიტომ, რადგან მკითხეთ ბოლოს ვის უთხარი, ეს ჩემი შვილები იყვნენ. მომავალს უნდა, რა თქმა უნდა, დაგეგმა, მაგრამ ცხოვრება ძალიან ცვალებადია. თუმცა ვიტყვი იმას, რომ კი, არის ჩემს ცხოვრებაში ადამიანი, ვისაც ხედავ როგორც აწყოში, ისე მომავალში ჩემთან ერთად. ჩემი სამომავლო, ჩემი ახლანდელი გეგმები, ცხვალინდელი და ცოტა შორეულიც ჯერჯერობით უკავშირდება კლაუდ ტელევიზიას.
რადიოს სხვადასხვა გამოცემას, რომელთანაც თანამშრომლობ, მაქვს დღის რეჟიმი ისეთი, რომლის მსგავსი თუ ვინმესაა ჯერ ვერ ვიპოვე სამყაროში. ჯერჯერობით აქ ვარ და ჩემი გეგმები უკავშირდება ტელევიზიას, რადიოებს და ჟურნალისტიკას ზოგადად. ემიგრანტები, რომლებიც დიდი ხანია ცხოვრობენ საზღვარგარეთ, რომლებიც მუშაობენ, რომლებიც იღებენ განათლებას, ჩვენ რა თქმა უნდა ეს ადამიანები ვიამაყებიან, ეს ადამიანები ჭირდება საქართველოს და ის გამოცდილება, ის ცოდნა, რასაც ისინი იღებენ, დაბრუნდებიან აქ თუ გააგრძელებენ ცხოვრებას ემიგრაციაში, ყველა შემთხვევაში გამოადგება საქართველოს. ამიტომ საქართველო მარტო ჩვენ არ ვართ, ვინც ახლა აქ ცხოვრობთ. საქართველო არიან ის ადამიანები, რომლებიც საზღვარგარეთაც ცხოვრობენ, ანუ ჩვენ ერთი მთლიანობა ვარ და მე მინდა ყველა მათგანს უსურვო წარმატება მათ პირად საქმეში და ასევე საქართველოს სასარგებლოდ.